გამარჯობა. მე ნიკალა, Tegeta Motors-ის პერსონალური მენეჯერი. ზამთარი მოგვიახლოვდა. ვფიქრობ, დროა საინტერესო ინფორმაციები და რჩევები გაგიზიაროთ. მოდი ერთად მოვამზაროთ ავტომობილი ზამთრისთვის. დღევანდელ ბლოგში მინდა ვისაუბრო მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვან კომპანიაზე, რომელიც 1896 წელს დაარსდა და მან მრავალი ინოვაციური ტექნოლოგია წარადგინა და რომელიც დღეს ხალისხის ეტალონად ითვლება. ეს ბოშია. რა ხდის ამ კომპანიას საინტერესოს და სანდოს? მოდი თანმიმდევრულად ვისაუბროთ ბოშის უპირატესობებზე. ბოში დაარსებიდან მხოლოდ 10 წლის შემდეგ ჩაერთო საავტომობილო სფეროში და თავიდან მხოლოდ ანთების სანთლების წარმოებით შემოიფარგლებოდა. რამდენიმე წლის შემდეგ კი მომხმარებელს პროდუქციის ფართო ასორტიმენტი შესთავაზა და ის დღემდე ინოვაციებით გამოირჩევა. ბოშის ხარისხზე მეტყველებს მსოფლიოს მრავალი ცნობილი ავტომწარმოებლის არჩევანი, რაც ამ კომპანიის მიმართ ნდობის პირდაპირი გამოხატულებაა. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ბოშის დიაგნოსტირების სისტემაც, რომელიც გამოირჩევა სიზუსტითა და მრავალფუნქციურობით. და ბოლოს, ბოში მსუბუქი ავტომობილების აწარმოების გარდა ამარაგებს სატვირთო ავტობუსებისა და მძიმე ტექნიკის მწარმოებელ კომპანიებს. სად შეგიძლიათ შეიძინოთ ბოშის ორიგინალი პროდუქცია? Tegeta Motors-ი უკვე 8 წელია ბოშის ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოში. ორიგინალი პროდუქცია პირდაპირ ბოშის ქარხნიდან იგზავნება Tegeta-ს 23-ვე ფილიალში. ჩვენთან დაბალი ფასები მხოლოდ Tegeta-სა და ბოშის უშუალო ურთიერთობას ადასტურებს. Tegeta Motors-ში გთავაზობთ ბოშის პროდუქციის ფართო ასორტიმენტს, ხელსაწყოებს, ავტოდიაგნოსტირების აპარატებსა და ავტოსათადარიგო ნაწილებს. სანამ მიმოხილვას დავასრულებ და მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო Bosch Car და Bosch Diesel Service-ზე. Bosch Car Service Tegeta-ში Bosch-ის მიერ დადგენილი სტანდარტებით ფუნქციონირებს, სადაც შეგიძლიათ შეიძინოთ ხარისხიანი და ხანგრძლივი რესურსის მქონე პროდუქცია. მათ შორის ელექტრონაწილები, ანთების სანთლები, სამუხრუჭე ხუნდები, მინის მწმენდები და სხვა მრავალი. კომპანიამ ჯერ კიდევ გასული საუკუნის 20-იანი წლებიდან პირველი ნაბიჯი გადადგა დიზელის საწვავი სისტემისკენ და დღემდე აგრძელებს ახალი ტექნოლოგიების შეთავაზებას ავტომწარმოებლებისთვის. რაც შეეხება Bosch Diesel Service, ის აღჭურვილია ძვირადღირებული ლიცენზირებული სპეცდანადგარებით, სადაც შესაძლებელია ნებისმიერი ავტომობილისას თუ სპეცტექნიკის დიზელის საწვავი სისტემის შემოწმება, დიაგნოზის დასმა და კაპიტალურად რემონტი, რაც მთავარია ოფიციალური გარანტიით. და ბოლოს, Tegeta Motors-ის ფილიალებში შეგიძლიათ გაეცნოთ ბოშის სიახლეებს, ახალ ინოვაციურ ტექნოლოგიებს. მოგზაურობთ Tegeta Motors-ის ფილიალებში და შეიძინეთ ბოშის ორიგინალი პროდუქცია. ბოში შექმნილია ცხოვრებისთვის. ეს ინფორმაცია სწორი არჩევანის გაკეთებაში დაგეხმარებათ. დაგველოდოთ ყოველ პარასკევს და გახდით უკეთესი მძღოლი. ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.